გუშინ საარჩევნო უბნებზე ელექტრომომარაგების შეწყვეტასთან დაკავშირებით თელასი განმარტებებს აკეთებს. მათი ინფორმაციით ადგილი ჰქონდა 5 ავარიულ გამორთვას, აქედან 2 შემთხვევა მიწის იყო. სხვა ორგანიზაციის მიერ სამუშაოების წარმოების დროს თელასის კაბელების მექანიკური დაზიანება გამოიწვია, რის გამოც ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდა ისნის და საბურთალოს რაიონების მცირე ნაწილს. თელასი კატეგორიულად უარყოფს პოლიტიკური ნიშნით ელექტროენერგიის გათიშვას. გაზიანის გამო ადგილი ჰქონდა მოხარებლებისათვის ელექტროენერგიის შეწყვეტას ორ ფაქტს, ელექტროენერგიის შეწყვეტის ორ ფაქტს, ნაძალადებისა ვაკის რაიონის მცირე ნაწილში, სადაც განთავსებული იყო მე-11, მე-12 და 51-ის საარჩევნო უბნები. არდენთის სამუშაოების და სარეზერვო კვების საშუალებით ელექტროენერგია მიწოდებული იქნა ნაძალების რაიონში ავარიიდან 20 წუთში და ვაკის რაიონში 30 წუთში.